2017 წელს საქართველოსთან ბოლო 30 წლის განმავლობაში რეკორდული მოცულობის ღვინო გავიდა ექსპორტზე. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით შარშარი მცხოვეთში რეალიზებული ქართული ღვინის მოცულობა გაორმაგდა და 61.67 მილიონი ბოთლი შეადგინა. წარმატებული აღმოჩნდა რთველიც, რომელიც შარშან პირველად ჩატარდა ყურძნის ძირითადი ჯიშების სუბსიდირების გარეშე. რა გამოწვევებს რჩება ამ ფონზე ღვინის ინდუსტრიის 2018 წელს და რა მიმართულებით გააგრძელებს მუშაობას მთავრობა? ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი გიორგი სამანიშვილი ისაუბრებს ამის შესახებ. ბატონო გიორგი, ივანშვიდობის მოგესალმები, დიდი მადლობა მოგზანებისთვის, გიმოცავთ ძველი თახალწერს და სამგზელო გასამზადებული. მოდივარ პირველივე შეკითხვით, რა იქნება ქართული ღვინის სამიზნე, რომელი ბაზრები იქნება მიმდინარე 2018 წელს? ანუ წელსაც 18-ში უკვე 18-ია მიჭეს ხოლმე, მომავალ წელს ვამბობ ხოლმე ხშირად. ანუ წელსაც გავაგრძელებთ, ანუ უნდა შევინარჩუნოთ ექსპორტის ის რაოდენობა, რაც თქვა წელს გავიტანეთ ის რეკორდული რაოდენობა და დივერსიფიკაცია რჩება ძირითად გამოწვევას. მაინც ჩვენ არ გვინდა რომ ერთ ბაზარზე ვიყოთ დამოკიდებული. მთავარი შეკითხვა ალბათ არის, ვის ხარზე გაორმაგდა რაოდენობა? ბევრი მიზეზი შეიძლება ჩამოთვალოთ. ძირითადად, ანუ მაინც ცნობადობა იზრდება ქართული ღვინის, იზრდება ახალბაზრებს, ჩნდება უფრო სწორად და შემდეგ იზრდება და საინტერესოა, რომ ექსპორტი გაზრდილი არ არის მხოლოდ ერთი მიმართულებით, გაზრდილია ყველა მიმართულებით ფაქტობრივად თანაბრად. ლიდერად მაინც რჩება ჩვენ ჩრდილოეთი მეზობელი, მაგრამ სხვა ბაზრებიც არანაკლებად ვითარდება. ახალი ბაზრები, ახალი ბაზრები და მაინც უნდა გამოყოთალოთ ჩინეთი პირველ რიგში, მე-3 ადგილზე არის, მაგრამ უბრალოდ უკრაინა ძალიან დაწინაურდა და ამის გამო ჩინეთიაც ახალი და ძალიან წარმატებული ბაზარი. პოლონეთი ეს ახალი ბაზარია, ხანდახან გვიკვლის ხოლმე, მაგრამ პოლონეთში ქართული ღვინო არ იყიდებოდა, საქართველოს იცნობდნენ, აფასებდნენ, მაგრამ ღვინო არ იყო, ასე რომ ბოლო წლებში, ბოლო 5-6 წელია, რომ ძალიან კარგად შევიდა, უკვე 5-6 შედის პოლონეთი და ახალი ბაზრები ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, სადაც 5-6-ზე არის ამერიკის შეერთებული შტატები, თუ სწორად გავიგე. თუცები მე-6-ზე, მე-5-ზე არის პოლონეთი. ა ბატონ გიორგი, ნუ გასაგებია, რაც უფრო მეტი გადის ღვინო ექსპორტზე, მით უკეთესია, ასე რომ მიუდგეთ, თუმცა რა არის მთავარი სამიზნე, რა ადგილის დაკავება გვინდა, რა გვინდა, რას გვინდა რომ საბოლოო ჯამში მივახციოთ? ხო, რაოდენობა ჩვენი, ასე ვთქვათ, უპირატესობა ნამდვილად არის, რომ საქართველოს პატარა ქვეყანა და საქართველოს ზვენახებით ცოტა არის და გვაქვს მეორე თავისებურება და ჩვენი ჯიშები საფერავი კიდე არაუშას მაგ კაცი თელი და ნუ დასახელებები ჩვენ გვინდის იმდენად რთული დასამახსოვრებელია რომ იაფიან სეგმენტში ეს დასახელებები უბრალოდ ვერ მუშაობს რაოდენობის და დასახელებების გამო. ამიტომ ხშირად ხოლმე თქვენ ჩვენ არ გვაქვს ფუფუნება რომ იაფასიანი ღვინო გამოუშვათ. ჩვენ კიდე უნდა იყოს უფრო მაღალი. მაგრამ ამ შემთხვევაში თქო თქვა კაცი თოს მოვიფიქროთ შესატყვისი. მან ორი ვარიანტი შეგვიძლია გავამატკივოთ და გავაიაფოთ, მაგრამ ჩვენ ავიჩეთ სხვა მიმართულება. დავტოვოთ როგორც რთულია სწავლოთ და ვინც ისწავლეს იმას არასდროს არ დაავიწყდება. ტრადიციული ქვეყნები მეღვინეობა სადაც განვითარებულია ხო ტრადიციულად? აი ამ ქვეყნების ღვინოებს რითი უნდა ვაჭუროთ? აა განვითარებული ქვეყნები არის დასავლეთ ევროპის ქვეყნები, საფრანგეთი, იტალია, ესპანეთი, რომელიც აწარმოებს სოფლიო ღვინის ნახევარს, ჯამში დავიღოთ გაცილებით მეც კიდევ. მათ კონკურენციას ჩვენ არ უწევთ, მათ სტილით ჩვენი ღვინო, მათ ევროპული კულტურის ნაწილია და გავს, ანუ იგივე მიდგომები, ადგილ წარმოშობის დასახელებები, ტრადიციული ჯიშები, როგორც დასავლეთ ევროპას, ისევე აქ საქართველოს ღვინოები. ქვეყნის ღვინოები მათ არ აქვთ, ეს არის ჩვენი გამოჩეულობა, რომელზეც აქცენტს ვაკეთებთ, რომ ჩვენი ჯიში დაყენებული პლუს ჩვენი მეთოდით, ქართული ტრადიციული მეთოდით, ეს მოსაყოლა ძალიან საინტერესოა ყველა ღვინის მოყვარულისთვის, დამწყებებისთვის ნაკლებად. და არის ახალი ბაზრები, რომელიც დიდ რაოდენობას უშვებს და უფრო იაფიანს და ამ სეგმენტში ჩვენ ნაკლებად, ანუ ჩვენ ვართ ახალი ძველი ქვეყანა, ანუ ტრადიციებს ვიცავთ, მაგრამ ახლები ვართ ბაზარზე და ფაქტობრივად მარკეტინგში ყველაფერს ვიყენებთ და ყველა ხრიკს, როგორც თქვენ ზანეთ, რომ უფრო ცნობილი გახდეთ. თვითონ პროცედურა, სანამ ბაზარზე ქართული ღვინო შევა, რამდენად რთულია დაუმკვიდრო პროდუქტს, რომელიც ჯერ არ არსებობს? იგივე პოპულარიზაცია, იგივე დარწმუნება, რომ ეს მართლა ძალიან კარგი ღვინოა. თვითონ ეს დიდი ხანი გრძელდება ეს და რა ფორმები აქვს ამას? ხა დამითანხმებით, ბაზარზე სადაც არ არის, არ იცნობენ ქართულ ღვინოს, იქ მოთხოვნა არ არის და ფაქტობრივად შეუძლებელია გაყიდო ქართული ღვინო. იგივე თქვა ამერიკის შეერთებულ შტატებში, საქართველოს, ნუ ასე თუ ისე ისწავლეს, მაგრამ საქართველოს ღვინოსთან იყო მიმული, ნამდვილად არ იცის ეხლა მოხმარებელმა. ამიტომ წლები დაჭირდა იმას, რაღაც ცნობადობა გაჩენილიყო, სტატიები დაიწერა უძველესი ქვეყანა გინესის რეკორდებში. ეს ახლა უფრო ახალია, მაგრამ იქ ხავს ადგილობრივი
სპეციალისტები რომლებიც თანაშრომლებენ ჩვენთან ჩამოყავთ ჯგუფი რომ ნენელა გაჩნდეს ცნობადობა და თქვათ იგი 5 წლის წინ ამერიკაში ჩასულიყავდა იმპორტიოს შეხვედრებით ალბათ გაიღიმებდა რომ რა საჭიროა და გასაუბრებთ შეერთებულ შტატებზე აქვე გკითხავთ ჩვენ ვიცით რომ შეერთებულ შტატები არის ერთ-ერთი მსხვილი მწარმოებელი ღვინის აქედან გამომდინარე უკვე კარგია რომ გამორჩა ამერიკულ ბაზარზე ქართული ღვინო და როგორც თქვენ ამბობთ ცნობადი გახდა მეტნაკლებად თუმცა რა გვინდა რომ გავაკეთოთ კონკრეტულად ამერიკაში ამ შემთხვევაში გაიზარდოს თქვათ შეზღუდვის რაოდენობა თუ პოპულარიზაცია. ანუ ჩვენ ღვინისმსახურ სააგენტო მუშაობს პოპულარიზაციაზე, რომ გაჩნდეს ცნობადობა და ასე თუ ისე მოთხოვნა. დღეს წელს ექსპორტი იყო 500,000 ბოთლი მხოლოდ, მაგრამ 20 მეტი ვიდრე გასულ წელს და ჩვენ ვთქვათ 2013-ში გვინდა რომ გავემაგდეს კიდე მილიონზე ავიდეს. ჩვენი მიზანი არის რომ დაახლოებით მოდი ამბიციური მიზანი ვთქვათ 5-10 მილიონ ბოთლზე თვალოთ ამერიკაში, ეს ჩვენთვის საკმარისია. იმის გათვალისწინებით არის ძალიან დიდი მწარმოებელი ამერიკა და ყველაზე დიდი მომხმარებელი და ყველაზე დიდი იმპორტიორი მსოფლიოში. ჩვენი პატარა ნიშა 1%, 0.1% ალბათ. რამდენად შეუწყო ხელი ქართული ღვინის პოპულარიზაციამ ამ ბორდოს 4-თვიანმა გამოფენამ? ეს ბორდო ალბათ ბორდოს გამოფენა 4-თვიანმა მაყურებელმა ნამდვილად იცის, იყო დიდი ნახტომი. ჯერ იქ რომ თქო საქართველო იყო პირველი მოწვეული ქვეყანა, ეს უკვე ძალიან კარგი შედეგი იყო იმ მუშაობისაც წინა წლებში გავწიეთ და თვითონ ამ 4-თვიანმა გამოფენამ ალბათ ჩვენ ვერც კი წარმოგვიდგენია იმ ხელა გავლენა იქონია ქართული ღვინის ცნობადებაზე. რასაც მოყვა ასევე აღმოჩენები სამეცნიერო სადასტუდა უძველესი ნაშთი მეღვინეობის ჩვენ ტერიტორიაზე, ამას მოყვა გინესის რეკორდები და ეს ყველა ანუ 2017-ში იმდენი მნიშვნელოვანი და მოხდა ღვინის დარგში რომ დიდ ნახტომია მოკლედ ჩვენ ცნობილი. აუცილებლად უნდა გკითხოთ ბოდიშ კოდერძე, სუფთა გემოვნების თვალსაზრისით მაინტერესებს როგორი შეფასებები აქვს ევროპაში ქართულ ღვინოს გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ვიცით რომ იგივე ფრანგულ და იტალიურ ღვინოებთან შედარებით ჩვენი ღვინო გამოირჩევა თავისი სიმძიმით და დამახასიათებელი სპეციფიური გემოთი. როგორ აღნიშნავენ ხოლმე და რამდენად მისაღები არის ასეთი სიმძიმე მათთვის, რომლებიც შეშეულები არიან საკმაოდ ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ საქართველოს შემას ქალურ ღვინოებს ეძახით ხოლმე. კი, ქართველები ვუწოდებთ მათ ღვინოებს, სუბუთ ღვინოებს და კიდევ უკვე მათ არიციან, თორე ძალიან ეწკნებოდათ, იმიტომ ძალიან ეს მაგისაც ძლიერი ღვინოები აქვთ. ანუ ზოგადად მრავალფეროვნებაა ქართული, ჩვენი მრავალფეროვნებაა ქართული ღვინის უპირატესობა. ასე რომ იქ შეგვიძლია ყველა გემო შევარჩიოთ, კი, გეთანხმებით, ზოგადად ქართველებს უფრო ძლიერი და უფრო უხეში გემოები გვიყვარს, ჩვენ ხასიათთან გამომდინარე იგივე ქვეყნის ღვინო იქნება თუ საფერავი, მაგრამ იმ მრავალფეროვნებაში და იმ მომხმარებლისთვის, რომელსაც ქართული ღვინო აინტერესებს, ანუ მომხმარებელი, რომელიც ეძებს სიახლეს, რაღაც ეგზოტიკას, განსაკუთრებულობას და დაიღალა სტანდარტული, ან იმ ღვინოებით, რომელსაც მთელი შეიძლება რამდენიმე საუკუნეა სინჯავს, მათთვის ძალიან საინტერესო ქართული ღვინო. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ ქართულ ღვინოსაც და ახლა უნდა ერთად გადავიდეთ ლიჩინა გასაკეთებელ სამინისტროს ერთობლივ